ბატონ ლადო, აკადემიური საბჭოს წევრები დღეს ხვდებოდნენ განათლების მინისტრს და ამ შეხვედრაზე თქვენც იმყოფებოდით, თუმცა ფაქტობრივად რამდენიმე წუთში დატოვეთ ეს შეხვედრა. რატომ? ძალიან მარტივი მიზეზია, აქ არაფერი ესეთი რთული არ არის. დილას მე მქონდა შეხვედრა მის უწმინდესობასთან, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან. იყო ეს შეხვედრა გაცნობიერებითი ხასიათის, მას აინტერესებდა თუ რა ხდება უნივერსიტეტში ამის გაგება და შეხვედრის ბოლოს მე მთხოვა რომ ყველასთვის მომეწოდებინა რომ ილოცონ და შემომთავაზა რომ დღეს 6 საათზე ყოფილიყავი სვეტის ცხოველში და იქ მელოცა. მე პატრიარქის წინადადება გავიზიარე, უთხარი ამის შესახებ ქალბატონ მინისტრს, გავაფრთხილე აკადემიური საბჭოს წევრებს, ვინც იქ იყო და წავედი, იმიტომ რომ თბილისიდან მცხეთაში ჩასვლას გარკვეული დრო შეიძლება.